ჩრდილოეთ სირიაში ცეცხლის შეწყვეტას არასდროს გამოაცხადებდა ქართულ ძალებთან მოლაპარაკებებზე არასოდეს წავალთ. ამის შესახებ თურქეთის პრეზიდენტმა რეჯეფ თაიფ ერდოღანმა განაცხადა. ერდოღანმა ჟურნალისტებთან საუბარში აღნიშნა, რომ სირიაში სამხედრო ოპერაცია მანამ გაგრძელდება, სანამ თურქეთი საბოლოო მიზანს არ მიაღწევს. მისივე თქმით, მათ არანაირი სანქციები არ ანახულებთ. ისინი ჩვენზე ზეწოლას ახორციელებენ და გვეუბნებიან, რომ სამხედრო ოპერაცია შევწყვიტოთ, აანონსებენ სანქციებს. ჩვენი მიზანი ნათელი, არანაირი სანქციები არ გვანახულებს, განაცხადა ერდოღანმა. შეგახსენებთ, ამერიკის ვიცე-პრეზიდენტმა მაიკ პენსმა განაცხადა, რომ ანკარას წინააღმდეგ სანქციები გამკაცრდება, თუ თურქეთი სირიაში ოპერაციას არ შეწყვეტს. ერდოღანს მიმდინარე მოვლენებთან დაკავშირებით ხვალ ამერიკის სახელმწიფო მდივანი მაიკ პომპეო და ვიცე-პრეზიდენტი მაიკ პენსი შეხვდებიან.